Ulduris Peros Manager, I'm Sakhals of the Bisworkshop, or it is Gamal Bashigai Martebak, Ulduris Peros Manager, be Makorable and Musha, be the party on the Tanuk Topisak at Hazay Mushaven. Ulduris Peros Otmos, that man's Armagan, Magan and Hadi workshop is that Kabam, the British Antisapto Shade, and a Madgan production called Ormuzdat Chairto. Ormuzdat Zamet. Წარმოადგენს კრეატიული ინდუსტრიის შანსებს, რომ ეს ორდღიანი ტრენინგი გაიაროს და გაეცნოს მასალებს, რომელიც მათ ძალიან პრაქტიკულ დადებით ეფექტს მოუტანენ, იმიტომ რომ მეორეთ ეს დარგი ჩვენთან არის ახალი, მაგრამ აუცილებლად, აუცილებლად დასახვეცი და სწორედ ამას ემსახურება დღევანდელი ვორკშოპი. ვორკშოპის მიზანია საქართველოს კულტურის სფეროში მოღვაწე ორგანიზაციების ხელმძღვანელებს, მენეჯერებს გაუზიაროს ევროპული გამოცდილება, რაც ამ სფეროშია დაგროვილი, კონკრეტულად მოწვეული ყავს ბრიტანელი ექსპერტები, რომლებიც ბრიტანულ გამოცდილებას გაუზიარებენ ქართულ პროფესიონალებს. ძალიან მნიშვნელოვანია კულტურის სფეროში ისეთი მენეჯერების არსებობა, რომლებიც ზუსტად იციან, როგორ დაუკავშირდნენ თავის აუდიტორიას, როგორ გახადნენ თავისი საქმიანობა უფრო მიმზიდველი და ინფორმაცია გასაგები. ზუსტად ამას ეძღვნება ეს ვორკშოპი და ვფიქრობ, რომ უფრო კრიტიკულად ხედავენ თავიანთ საქმიანობას და შეაფასებენ, როგორ გახადონ იგი უფრო ოპტიმალური.